გიყვართ ყავა? ბევრი ჩემი ნაცნობის დღისგან უყოფელი ნაწილია და ასევეა ჩემთვისაც. მიუხედავად იმისა, რომ არც თუ ისე სასარგებლოა და გარკვეულწილად უარყოფითადაც მოქმედებს ჩვენს ორგანიზმზე. ერთი ჭიქა ყავა ენერგიით გვავსებს. ამ ვიდეოში შემოგთავაზებთ საინტერესო ფაქტებს ყავაზე, რომლებიც შეიძლება აქამდე არც იცოდით. ლეგენდის თანახმად, ყავა მეცხრე საუკუნეში აღმოაჩინა თხების ჯოგის პატრონმა, როცა შეამჩნია, როგორ აგიჟებდა ყავის მარცვლები მის თხებს. ნიუ-იორკის მოსახლეობა 7-ჯერ უფრო ხშირად სვამს ყავას, ვიდრე მთელი ამერიკის მოსახლეობა. ყავა არის ფსიქოაქტიური, მისმა დიდმა დოზამ შეიძლება ჰალუცინაციები დაგმართოს, მან შეიძლება მოკლას კიდეც. სასიკვდილო დოზა კოფეინის არის დაახლოებით 100 ჭიქა ყავაში. უძველეს არაბულ კულტურაში იყო ერთადერთი კანონიერი გზა, რომ ქალი განშორდებოდა ქმარს, თუ მისი მეუღლე მას არ უზრუნველყოფდა საკმარისი ყავით. პირველი ვებკამერა გამოიგონეს კემბრიჯის უნივერსიტეტში, რომ შეეტყობინებინათ ხალხისთვის, ყავის ქოთანი სავსე იყო თუ არა. იაპონიაში არის სპა, სადაც შეგიძლიათ იბანაოთ ყავაში, ჩაიში ან ღვინოში. 1600-იან წლებში იყო უთანხმოება, შეიძლებოდა თუ არა დაელიათ კათოლიკეებს ყავა. საბედნიეროდ პაპმა კლემენ მერვემ განაცხადა, რომ შეიძლება. ჯოან სებასტიანმა დაწერა ოპერა ქალზე, რომელიც მიდრეკელი იყო ყავაზე. ესპრესო რეგულირდება იტალიის მთავრობის მიერ, რადგან ის ითვლება მათი ყოველდღიური ცხოვრების განუყოფელ ნაწილად. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა, რომ დრო დაგვითმეთ. მოიწონეთ ჩვენი გვერდი. ნახვამდის.